আখো করে ঘেরে চলে। მე ფრიადოსნის დიპლომი მაქვს ბატონო. თქვენ? მე არა, სამებიც მქონდა. წადი ახლა ტვინ ნუგა მიხურით. აი ასეთები არიან. რა ძალეს გული. ერთი კანისტერი მომეცი. მე მოგართულ ბატონო. რა არის ბიჭო, რა გამხდარი ხარ? არ ვარდიშო? არა. ცოტას მაინც არ ვარდიშო? არა. აი ბილიარდს თამაშობ კარგად. კარს თამაშობ? დიახ. პოლზე? ხანდახან. არახსტოს? დიახ. ბიჭოს? მე საერთოდ არ სვამ ბატონო და არც კარტის თამაში ვიღებ. ა ბატონო, ეს უნდა გაიფილტროს. გაიფილტროსო, კი არა, უთხარი არაფერი აღარ წინდება ამას თქო. ვერ ლაბორატორიაში. ინებეთ? ვერ სამკროში. დაბძანდეთ. ადექი, რა დაგემართათ კაცო? ადექი ჩქარა. სამო. მოიც კაცი არა ხარ, არ შეიძლება მოვილაპარაკოთ. 59 ბოტიდან ღვინის შამოსვლა არ შეიძლება. შევამოწმე და უხარისხო. რას მიქარა? რა იყო? შენ რა? ჩავას. უხ შენი. დედა ვაუშვი. აბა ვისაგაქვთ აზრი გამოსათქმელი? არავის. მას დავამთავროთ.